მოგესალმებით World Class-იდან. დღეს ჩვენ გავაკეთებთ ანტიგრავიტის, აი ამ ჰამაკების დახმარებით, სხვადასხვა პოზიციებს. ეს არის ახალი მიმართულება საქართველოში. მეტნაკლებად ჩვენი მწვრთნელი იქნება უკრაინელი ელენა კაზაკოვა და ეს არის ძალიან სასარგებლო ვარჯიშები, იმიტომ რომ თავდაყირა პოზიციებს გავაკეთებთ, სადაც სისხლის მიმოქცევა უმჯობესდება, ნაოჭების წინააღმდეგ არაჩვეულებრივია ეს მოძრაობები და ჩვენ ახლა ერთგვარ მასტერკლას ჩაგიტარებთ ელენასთან ერთად. გამარჯობა. მე შემოგთავაზებთ ანტიგრავიტის ვარჯიშებს. ვიღებთ ჰამაკის ორკიდეს, ვიჭერთ და ფრთხილად ვჯდებით. შესანიშნავია. ზივართ ისე, რომ ნაკეცის ქვეშაც გქონდეს ჰამაკი და მისი მეტი ნაჭერი დარჩეს ზურგს უკან. რამდენიმე სიტყვა მოცემულ ვარჯიშზე. ჩვენ ახლა გავაკეთებთ დეკომპრესირებულ ამობრუნებას. ამობრუნდებით თავით ქვემოთ. ძალიან სასარგებლოა, იჭიმება ხერხემალი, სისხლის მიმოქცევა მთელს ხელში აქტიურდება და ასევე გოგოებისთვის ამას აქვს გამოახალგაზრდავებელი ეფექტი. წავედით, იმისთვის რომ არ გადმოვარდეთ, ამაკიდან უნდა დავიწყოთ ფეხების გახსნით. შემდეგ ამობრუნდებით და ბოლოს შევაერთებთ ტერფებს ჰამაკის წინ. ხელებს კი ჩამოუშვებთ და ვდუნდებით. ვაბრუნებთ თავს ჯერ მარჯვნივ, შემდეგ მარცხნივ. ვცდილობთ მოდუნებას, რომ ვიგრძნოთ დაჭიმულობა ზურგის არეში. 3, 2, 1. დავამოძრავებთ თავს წინ და უკან. 6. მართლა ძალიან კარგი წელება, ხერხემალი, მალები და ძალიან სასიამოვნო შეგრძნება. როგორ გრძნობთ თავს? შესანიშნავად. ვკრავთ ხელებს საკეტივით ზურგთან და ხსნით ზამბარისებურად 8 ჯერ. 7, 6, 5, 4, 3, 2, 1. შესანიშნავია. ვეჭიდებით ლენტებს მუხრების ქვეშ, ვშლით ფეხებს და ფრთხილად და რბილად წამოვჭდებით. თავს ვხრით ქვემოთ იმისთვის, რომ ჩვეული სისხლის მიმოქცევა აღდგეს. თავს როგორ გრძნობთ? არაჩვეულებრივად გრძნობთ თავს, მართლაც თითქოს აი გამოახალგაზრდავებელი ეფექტი აქვს ამ ვარჯიშებს. ახლა კი გავაგრძელოთ. ამ საბაზისო პოზიციების შემდეგ შეგვიძლია ოდნავ გავართულოთ და გავაკეთოთ სავარჯიშოები ზურგის მოქნილობისთვის. ისევ ვშლით ფეხებს, შემდეგ ამობრუნდებით და ბოლოს შევაერთებთ ტერფებს ჰამაკის წინ. ხელების მდგომარეობაც იგივენაირად და ჩემთან ერთად მარჯვენა ფეხს შლით და ნელა ვატრიალებთ. მიგვაქვს გვერდიდან უკან. ხელები გვერდებიდან მიგვაქვს კოჭთან და ვცდილობთ მაქსიმალურად დავჭიმოთ ქვემოთ. 4, 3, 2, 1. ვუშვებთ ხელებს, ვაბრუნებთ ფეხს უკან და ვკეტავთ. ვიმეორებთ იგივეს მეორე ფეხით. ისევ შლით და მიგვაქვს უკან. ხელები გვერდებიდან ისევ ტერფთან და ვჭიმავთ როგორც შეგვიძლია. 5, 4, 3, 2, 1. ვუშვებთ, ვატრიალებთ, ვკეტავთ. და ისევ მუხლების ქვეშ ლენტებს მოვეჭიდოთ. გავხსნათ ფეხები, გადმოვბრუნდეთ და თავი კვლავ დავხაროთ. ხსნით ჰამაკს, ვავსებთ ჰაერით. შემოვუაროთ ჰამაკს. დავდგეთ მის წინ და ისევ ფრთხილად ჩავჯდეთ. ახლა კი გადავდივართ ყველაზე გრაციოზულ ნაწილზე. გავაკეთებთ გაწელვებს ჰამაკის მეშვეობით. ძვებით ზურგზე და ფეხებით ვჭიმავთ ნაჭერს, რათა მთელი სხეულით მოვთავსდეთ ჰამაკში. ჰამაკში მოვათავსოთ მხრებით, თუმცა კისერი უნდა დავტოვოთ მის გარეთ. შემდეგ ერთი ფეხით ვჭიმავთ ჰამაკს და ზევიდან ვადებთ მეორე ფეხს. შემდეგ ორივე ხელით ვეჭიდებით. შემდეგ ორივე ფეხი მოგვაქვს ჩვენკენ. ასე ფრთხილად ვდგამთ იატაკზე ერთ ფეხს. იმედია, რომ არ დავეცემი ახლა. ყველაფერი კარგად გამოდის. ყოჩო, ყოჩო. ახლა ნახევარი ნაბიჯით წინ. მოდი გავიმართოთ. ავწიოთ მხრები ზემოთ და გავხსნათ ჰამაკი. შემდეგ შეგვიძლია წინა ფეხი მოვხაროთ და ჩავიმუხლოთ. გავჩერდეთ, ვინ არჩუნებთ. 5, 4, 3, 2, 1. ხსნით გულმკერდს. ახლა ცადოთ შპაგატი, რადგან შენ თან მოვარჯიშე ხარ, მგონი გამოგვივა. ცადოთ, კი ბატონო. ვშლით საყრდენ ფეხს და აი ასე ვჩერდებით. 5, 4. ვცდილობთ არ შევატრიალოთ გვერდები.
3 2 1 ხრით საყრდენ ფეხს დავეყრდნობით და მეორე ფეხი ფრთხილად გამოგვაქვს ჰამაკიდან. Отлично. ძალიან დიდი მადლობა, ელენა. ძალიან საინტერესო იყო და ყველაფრისთვის არის მოკლედ კარგი. როგორც გაწელვებისთვის, ასევე სისხლის მიმოქცევისთვის და ერთი სიტყვით ძალიან კარგი ანტიგრავიტი. მოსინჯეთ აუცილებლად, თუ გექნებათ ამის საშუალება. გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით, მომავალ შეხვედრამდე.